Actualur tema bi janda swisa ministre soretas khutmedi zalis tawari proyekti ce hepatitis rogorz davade bis martvada eliminatsia. Proyektis ganxorzeleba daqrebulia da sakartvelos mosakhleobistvis tsamlis dabal pasat mitsodebas gulismobs. ვალერი კვარაცხელია janda swis ministris moadgilia chveni stumari da detalebs soret misgan shevitot. Mogesalmebit batono ვალერ. Rogorz tsnobia hepatitis eliminatsis proyektan dakavshirebi dokumentts kheli 4 dgeshi moetsereba da proyekti khelmoetseridan uakhves dgeshi amokmedeba. Rom gvitkhat ra sabutebi unda tsaradginon programashi chartvis msurvelebma და სად უნდა მიიტანონ ეს დოკუმენტაცია? ბატონო ვალერ, რა პროცედურებით მოხდება წამლის საფუძვლის გაცემა და რა იღირება, თუ არის უკვე განსაზღვრული ფასი? Ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით რაც იღირება, უბრალოდ გამომდინარე იქიდან რომ ხელი მოეწერება 21-ში ამ ხელშეკრულებას პარტნიორების გარეშე ვერ მომთამაშეს შესახებ ეს გამოცხადდება 21 აპრილს. Რაც შეეხება იმას, როგორ მიიღება, როგორც ვიცით, თავის ფასთან შედარებით თუ გაცილებით, შემიძლია გითხრათ რომ გაცილებით და იქ იქნება უკიდურესად ხელმისაწვდომი ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის. Რაც შეეხება იმას, თუ როგორ მიიღებენ წამლებს, შერჩეული იქნება ჩვენს მიერ სერვის ცენტრები უახლოეს პერიოდში და ისინი დარეგისტრირდებიან როგორც გითხარით სოციალურ სააგენტოებში, ამის შემდეგ უკვე მოაწერენ ხელს ხელშეკრულებაზე და მიმაგრებული იქნებიან ერთ-ერთ სერვის ცენტრზე, სადაც მოხდება მათი მედიკამენტები თუ ზოგადად. ეს პროცედურები უფრო გასაგები იქნება 21-ის შემდეგ, როცა მოეწერება ხელი როგორც ეს პროცედურები უკვე გაწერილია ყველა ნიუანსზე უკვე საუბრებია, კითხვის ნიშნები არ არსებობს. ჩვენთან ორი დღის წინ სტუმრობდა საკმაოდ საზოგადოებისთვის დელეგაცია. საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია კომპანია გილიადთან, მათთან ერთად გავიარეთ ყველაფერი და უკვე კითხვის ნიშნები არ არსებობს. ჩვენ 21-ში უკვე დავარიგებთ ბუკლეტებს, ყველა ადგილობრივ გაზეთში, რაიონებშიც კი გამოქვეყნდება ჩართვის კრიტერიუმები, გამოქვეყნდება რეგისტრაციის როგორი ფორმები გვექნება და ეს აბსოლუტურად ხელმისაწვდომი გახდება ნებისმიერი ადამიანის. პროცესი იქნება აბსოლუტურად გამჭირვებული. ბატონო ვალერ, წინასართულ შეგიძლიათ გითხრათ პროგრამის პირველ ეტაპზე რამდენი ადამიანი ჩაერთვება? Da, კონკრეტულად რა კრიტერიუმებით შეირჩევიან პაციენტები? Კარგით, მე ამას ახლა პირველად ვამბობ, რამდენი ადამიანი შეირჩევა, ამის შესახებ ჩვენ საუბრობდით, თუმცა რაც შეეხება კრიტერიუმებს, ამას ახლა პირველად ვამბობ თქვენთან. პირველ ეტაპზე მკურნალობას დაიწყებს 5000 პაციენტი. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ დანარჩენები არ იმკურნალებენ. Ჩვენ უმკურნალებთ ყველა ცე ჰეპატიტით დაავადებულ ადამიანს და ამ ვირუსის მატარებელს, ამას ნიშნავს ელიმინაციის პროგრამა. Რაც შეეხება იმას, თუ პირველ ეტაპზე ვინ ჩაერთვება ამაში, მე ძალიან ხშირად ვამბობდი, რომ პირველ ეტაპზე ჩაერთვებიან ის ადამიანები, რომლებიც ღვიძლი აქვს დაზიანებული სერიოზულად. Და ვამბობდი იმასაც, რომ ამ შემთხვევაში დანარჩენი ღვიძლის დაზიანების გარდა სხვა კრიტერიუმები გამორიცხულია, ნათესაობა, მეგობრობა. მოკლედ, ეხა კი უკვე ზუსტად შემიძლია გითხრათ, ვინ იქნებიან ეს პაციენტები. ესენი არიან პაციენტები ღვიძლის კომპენსირებული ციროზით, F4 დაზიანებით ღვიძლის, მეორე ღვიძლის
შორსასული ფიბროზით, ასევე პაციენტები ღვიძლის დეკომპენსირებული ციროზით, რომლებიც არიან ტრანსპლანტაციის კანდიდატები, ასევე პაციენტები, რომელსაც ტრანსპლანტაცია გაკეთებული აქვს და HCV რეინფექციით, და პაციენტები, რომელთაც HIV ინფექცია და HPV ინფექციის მატარებლები კოინფექციით დაავადებულები არიან. აი ეს არის ის კატეგორია პაციენტების, რომლებიც ჩაერთვება ამ პროგრამაში პირველ რიგში, და ამ შემთხვევაში კიდე ერთხელ მინდა დავარწმუნო და დავაზუსტო და დავაწყნაროს უყველა, რომ პროგრამაში ჩაერთვება ყველა ადამიანი, რომელიც დაავადებულია ცეგებადით, უბრალოდ ამ პაციენტებს ეხა ჭირდება სასწრაფო შველა და მკურნალობა, ამიტომ გადაწყვეტილება ესეთია, რომ ეს პაციენტები ჩაერთვენ პირველ რიგში. დიახ, ბატონ ვალერი, ესე საინტერესო პროექტის ფარგლებში დაავადების მკურნალობის და გენოტიპის დადგენის ან დიაგნოსტიკის ხელმისაწვდომობა დაფინანსება თუ ეხება ამ პროცედურას და თუ იქნება შეღავათები, რა თქმა უნდა. დიახ, ჩვენ ამაზეც ვიზრუნებთ, ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა მიზრუნა თავის მოსახლეობაზე. დიაგნოსტიკა და მონიტორინგი ეს გაერთიანებული გვაქვს ერთ პროგრამაში, და ჩვეულებრივად სოციალურად დაუცველი ოჯახების შემთხვევაში 70% გაიღებს მთავრობა, საქართველოს მთავრობა, და 30% გვაქვს ესეთი მოლაპარაკება, რომ ადგილობრივი თვითმმართველობები, ესე იგი 100% დაფინანსება ესეთი ოჯახების სოციალურად დაუცველები. შეიძლება სხვა კატეგორიას აქ პირიქით არის 70% გადაიხდეს თვითონ და 30% დააფინანსებს სახელმწიფო. რა შეიძლება ინტერფერონს და რიბოვერენს, მათ უზრუნველყოფასაც სახელმწიფო თავისთავზე იღებს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენს და პაციენტებს. ვალერი კვარაცხელია, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე.